უყვარხარ? თუ გადაუყვარდი, რაშია საქმე? რატომ არის საქმე იმაში, რომ კითხვები გიჩნდება? რატომ იქცევა ასე? საიდან გამომდინარეობს თავისი ქცევები შენს მიმართ? მოდი ვნახოთ საჯარო გაშლა. უბრალოდ უყვარხარ თუ აღარ? ჩაიფიქრე, გაიფიქრე, ყავა მოილუღე, ჩამოჯექი. ენერგიის დასაბრუნებლად ვიდეო მოიწონე, გააზიარე და ჩემი გვერდი გამოიწერე. მადლობა წინასწარ. მასში არის დარჩენილი ის სიყვარული, ის გრძნობა, ის მტანჯველი სულის შემძვრელი ფაქტორები, რომელიც ტანჯავს და რომელიც ტკივა, რომელსაც უშენობით გამოწვეული სიყვარული ქვია. მას ნამდვილად არ გადაყვარები ხართ. მისი სიმშვიდის გარანტი ხართ, მისი ემოციების ქარბორბალა ხართ, მისი სიცოცხლის ელექსირი ხართ. და კი, თქვენ მისი გული ნამდვილად გიჭირავთ. მადლობა ყურადღებისთვის.